მე ხა ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდებ იმ ადამიანებთან, ვისთვისაც ის ადგილი არის შესანიშნავი. და არის კიდეც შესანიშნავი. მე მაქვს არტრიტი, მუხლების რაღაცა ცვეთა, უკან რაღაცა მაქვს იშიაზი თუ რაღაცა ვარ. სუქანი ვარ და სპორტსმენი არ ყოფილვარ ცხოვრებაში. ამიტომ ჩემთვის ალპინიზმი არ არის მანდამაინც ზედგამოჭრილი. და ესე მოვიდა. ვართ ამ არაჩვეულებრივი რაჭა, ნუ გადარეული ვარ. არაჩვეულებრივია ხალხის შესანიშნავი. ვაიმეო, წავიდეთ რა. თამარ მეფის სალოცავია იქო. სადა მეოთხარი? აიო. აი ქროანიო, მაგლა ხოხე. აი ქარიო. ქარიო. თოგორავა, არა რასტა მანქანით, რასტა პარაკობ. არა კაცო, მე არის 500 მეტრიო რაღაცა ფეხით ხაგა. კარგი ვიფიქრე, ტყილას დომას მანქანაში კონდიცია ცოტა ზაფხელოდა. ხო. ცოტა კი არა, ცხელოდა. ხო. აბა საქმე მნიშვნელობა. ძალიან ცხელოდა. მანქანაში ჩამჯექი რომ კონდიციონერით გავგრილდები ცოტა ხანი თქო. და ნუ მე 500 მეტრი იმ სიმაღლეზე რაღაცა იქნება. ავედი 500 მეტრი სიგრძე კი არა, 500 მეტრი სიმაღლეზე ავიწიე. ჯომოლუნგმაზე ავედი. კარგი, ვეღარ ვამბობ და ბევრი ხალხია კიდევ ვიღაცა ისენი, ნუ მომლოთ, სალოცავიც არ არის, ნუ რა გითხრათ. ნუ ბევრი ხალხი მიდის იქა. მათ შორის ვიღაცა მოდის ორი ცხარი მოყავს. იქა და. ნუ კარგი, მე მივდივართ რაღაცა ერთი მართლა 500 მეტრი რაღაცა გზა იყო, გზაც არ იყო, ნუ ღრე. და 500 მეტრის მერე დაიწყო კლდე, რომელზეც ვარ გაკრული ასე. აი ესე უნდა იარო აქ კლდეზე. ესე ვერ ტრიალდები. ასე ხარ და ეს კლდე არის გახურებული როგორც რადიატორი. ზეგიყურებს. აქედან რადიატორიდან ის მოდის. აქეთ უკან ხალხია, წინ ვიღაცა არის, უკან სხვარი აბა ბეყვირის. გაგა ვერ გადაიფიქრებ, ბოდიში გადავიფიქრე და წავალ ვერ წახვალ, იმიტომ რომ იქ უნდა ბეს უნდა გადაახტე იქა. ამიტომ მხოლოდ წინ მიდიხარ და არ თავდება. ვიღაცა წინ მიდის რაჭველი კაცი, მანე მივალთ ბატონო ვეუნები. კი, აი მიზულები ვართ. არ ვართ მისულები, არ თავდება. ახლა ეს საფთვალე უკვე დამძიმდა, ისეთ გახდა, აი ჩამოვიდა სიგარეტი დამძიმდა, უკვე ეს არის იმითი ვარ, შლოპანცები თუ რაღაცები, თან არ მეგონა. აი ეს ყველა წელი, გამიხმა, ფიქრობ ხوار გადავხტე. და იმ სიმაღლეზე ვარ თუ ამროლაურში ეს ჩავალ, პონისეს იმასთან, ქემა დავამთავრებ. გმირულად მოკვდა რაღაცა ზეგს დამიდგამენ. ჯვარს მაინც გაკეთებენ ეს, აქედან გადმოვარდა რეჟისორი. არა ვერ და მიღოღავ და არ თავდება. მიღო და იქიდან ვიღაცა მოდის. ბრუნდება ვიღაცა გოგოები იქიდან და ისინი ესე რო ხარ, ისინი ასე აი ფსისკი არის რაც უნდაია. ასე კიდევ ასე შეყობს ფეხს, მე შეყობს, ესე დადიან და ასე ხედავ ეს ტექნიკით მოდიან აქამდე. და მომადგენ მეცა და ასე მოვიდა ეს გოგო აქ მოვიდა. აქ ცალფეხ შეყო აქა. მე გავყე. აი ამ დროს მიცნო ამ გოგო. ბატონო ლევან. დიახ. სელფი. ბატონო ლევან. სელფი კი არა. გამიყვანე საფიდან და მე თქვენ პატივისცემა. არა, კარგი. ნუნუ, ტელეფონი მოვედი, ნუნუ იქ არის უკვე გამხსნა. მობრუნდა ნუნუ ამ სხვას გადმოაბიჯა. ტელეფონი მომი. აი ეხლა, ბატონო ლევან, გავიღიმოთ. ეს ხო მიწრია და იქ. არ მუშაობს. იყიდით. გამიში საფიდან. მე გამოგიზავნით კინოს.
ოღონდ აქედან გამეყვანა. აკეთე კარგი, ასე კი. ეს ისა თმის სარჭები. აქ რაღაცები ქონდა გარჭოვე, გაგდო. წავიდა მშვიდპაკა დახვამდი, კარგად იყავა. გაგძელდა ხა. აი 1 საათი არ თავდება. ესა და ნუ როგორც იქნა მივეს კლდე დამთავრდა. კლდის მერე ოდნავ ესეთი ესა და დავინახე რომ მაგიდაა. ესეთ ხელნაკეთი ეთყობა, აი კეიფობენ. მაგიდა და ვიფიქრე, აი მაგიდაზე ეხა თუ წამოვწექი გადავრჩი. ის კამები არ აქვს, მაგრამ აი დავწობი ახლა მაგიდას და შანსი მაქვს რომ გადავრჩე. ვერ გადავრჩა, უნდა მივიდე ამ მაგიდასთან და მორბის სამდოს ბავშვი, რაჭველი, თუ არ ვიცი რა ჯიშის იყო, ღვინტი აქვს შეგვე, საზამთრო მოაკეთე. აი და გახეთქა ამ საზამთრო ამ მაგიდას. რატო ვერ გავიგე? არ იყო ეს რაჭველი მოხდის, ამას არ იზამთრე. ვიღაცა სხვა ჯიშის იყო. დაახეთქა ეგრე მაგიდას. რატო გახეთქე შვილო? ხომ გეჭამა? რა ვერ დავტექე თან ამ მაგიდაზე და აი ესე გავუარე ამ მაგიდას. დარჩეს მაგიდა და დაიწყო ესე ხო იყო კლდე და აი ესე დავხვდა. აი ესეთი კლდეა. უკრიდან ხალხი მატობა, წინ ვიღაცა აძვრა ხერგიანივით. აძვრა და ტაკუნას ხედავ მარტო გამობზეკს იქიდან იყო ბოლოს ივოკი ვერ გავერაკეთე. ხედავ რამე არ გაეპაროს ფიქრობ და მიდის უკრიდან მატობიან თან. მიდი ჰე სად კლდეა ვეუნებ სად მიდის გავლობდი. აი უკანასკნელი აგონი რაღაც ძალა გას მოკე კბილები რაღაცა ჩავარჭე ავძვერი და აი ესეთი ქვავი პოვე ერთი ცალი და დავჭიქე. და ეს სალოცავი მგონია რაღაცა არა კაცო ვიღაც გაკეთებული ჩვეული ბეტონის რაღაცა და ჟუვაჭკით არის ხატი მიმაგრებული. მართლა არ არის სალოცავი კაცო ეთყობა რაღაც ადგილია. კარგი, მაგრამ მე მგონია რომ მე-12 საუკუნის მაინც იქნება თამარ მეფე. აქ თამარ რა უნდა და თამარ მეფეს ჭკვიანი ხალხი იყო აქ რატო ამოვიდოდა კაცო. ნიკორწმინდა ქვემო ტაქსით მიხვალ ულამაზესია. გაჯექი რა გინდა? ნუ კაი ესა და ამდოს ამოდის ონისე და ონისეს მინდა რომ გეგმა მაქვს. ან დავარტყა. ან ყველაზე კარგი გადასახედია აქო, ხედიო. მანამდეც ხედი იყო. ტელევიზორშიც ხედია. არ მინდა ეს ხედი. სიკვდილის წინ, რაც მინდა ხა. გიკუდები კაცო. ამას ხედში მოკვდები თუ იმაში რა ქვია აგურის კედელთან რა მნიშვნელობა აქვს? ძალიან მომინდა ონისეს კრა წიხლი და ამ ხედი კარგად აი ესე დავანახოზე. გადაფრე დრონივით თუ დახედოთ. ველოდები რომ ონისე დავსაჯო, ფიქრა რა საშინელი ცოდვით დავსაჯო, ეგვიპტური 7-ვე წყევლი ერთამა ამ დროს ამოვიდა ონისე, რომელიც არ იღლება, მე არასდროს არ მინახე დაღლი. ამოდის 12 წლის ბავშვი უჭირავს ხელს. აი ნაზარდი, აი ბავშვები უკვე რო 1 ლიტრასო ჩაარტყამენ ხოშენა. აი ეს უჭირავს. კიდევაც დაიძდებიან ისინი რომ ლექსები აი ეს ამოვძვრა იქა და მივხვდი რომ ეს ჩემზე მეტად უბედურია ესა. აღარ კარი წიხლი. მან თავისი მიიღო იქა. მაგარია. დავანთეთ იქ სანთლებიც არ ქონდა არაფერი. ნუ გადავიხედეთ მართლა ლამაზია. შესანიშნავია ეს ყველაფერი. ნუ აი მართლა ძალიან ლამაზია, მაგრამ ინვალიდი რო ხარ? გაიგე ტრავმატოლოგიურში. რა გინდა? ხამარ მეფის სალოცავზე. უკან როგორ დაბრუნდი უკან? უკან იყო, უკნიდან წამოიყვანეს ის ცხები. ცხრები. და ისინი იმათ ეჩქარებოდა და
მიტყამდე აი ეს სირბილი გამოფრინდი მოკლედ ორისესთან ერთად აღარაზოს აღარ კაია. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ. კანის ინტენსიური დატენიანებისა და სიჯანსაღისთვის. ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.